როგორც სკეპტიკოსები ამბობენ, სული სილამაზეზე მხოლოდ ის ქალბატონები საუბრობენ, რომლებიც საკუთარი გარეგნობით უკმაყოფილონი არიან. თუმცა თუ კი დაბადებიდან არც ოდრი ჰეპბერნი ხართ და არც ნიკოლ კიდმანი, რამდენიმე მარტივი პროცედურის, რელაქსაციისა და თავის მოვლის შემდეგ სარკეში ჩაიხედავთ და მიხვდებით, რომ თანამედროვე კოსმეტოლოგია სასწაულებს ახდენს. ერთხელ გავიკეთე აქ ბოტოქსი, არც მალავ არ მომეწონა, თოჯინასავით გაყინული შუბლი მქონდა, ახლა როგორც ხედავს ნაოჭები აქვს, სხვა არაფერს არ ვიკეთებ. ჯონს რომ მიცოდეთ, რებს იტარებენ და რას აღარ იკეთებენ კაცებმა, ხო? აი თავიდან ფეხებამდე ფუ ასეთი ტიუნინგია და სულ ამას ფიქრობ, ეს რო არ გაიკეთო ნეტა როგორები იქნებოდა. რა ვიცი, კარგია ეს კულტურა რელაქსაციისთვის, მასაჟიც განტვირთვას ვიწყებ ხოლმე, სწორედ აი ამ დღეს კვირა დღე მაქვს ხოლმე ესე, რას რომ მეტია ესეთი ადგილი გაიხსნება, რატომღაც მომწონს, იმიტომ რომ მე თვითონ 5 სალონს ვიყენებ. ყველაფერი პროცედურისთვის სხვადასხვა სალონში დავდივარ. მორიგი სასწაულმოქმედი ესთეტიკური ცენტრი შარტავას 35 წილად 37 ნომერში გაიხსნა. ენთი მედიკალ სწორედ ასე ქვია დაწესებულებას, რომლის მთავარი პლუსი მომსახურე პერსონალია. პროფესიონალი ექიმები თქვენ სილამაზეზე იზრუნებენ, ეპილაციიდან დაწყებული დერმატოლოგთან და ენდოკრინოლოგთან ვიზიტით დასრულებული. ახალგახსნილი ცენტრიდან ნებისმიერი ადამიანი უფრო ჯანმრთელი და ლამაზი გამოვა. თან არის ძალიან, ანუ იმის გარდა რომ ჩვენ გვაქვს კოსმეტოლოგია, არიან ექიმები, მაღალ კვალიფიციური ექიმები, პროფესიონალები ყავს ჩვენ. არის მამალოგიური მომსახურება, ენდოკრინოლოგიური მომსახურება, არის ასევე რევმატოლოგიური მომსახურება. ძირითადად რევმატოლოგია ემსახურება ხერხემლის პათოლოგიები. ყველანაირი მასაჟი არის, ანტიცელულიტური მასაჟი, რაც ძალიან აქტუალურია დღეს თბილისში, არის შოკოლადის, დაფლის და ასე შემდეგ. ენთი მედიკალს საკუთარი სკოლა აქვს. ესთეტიკური ცენტრი იმ ადამიანთა კვალიფიკაციის ამაღლებაზე თავად ზრუნავს, რომლებიც უკვე მომავალში თქვენ სილამაზეს და ჯანმრთელობას მიხედავენ. ჩამოყალიბებული გვაქვს კოსმეტოლოგიური სკოლა. საქართველოში ნაკლებად არის ესეთი კოსმეტოლოგიური სკოლები, უფრო არის სალონური სტილი, მაგრამ ჩვენთან არის სამედიცინო. ანუ სამედიცინო ესთეტიკური ცენტრია, სადაც ვუშვებთ მოსწავლეებს, კოსმეტოლოგებს, უკვე სრულფასოვნებს, თავიდან ბოლომდე ჩამოყალიბებულს. ენთი მედიკალის პრეზენტაციამ ესთეტიკური ცენტრის ეზოში ჩაიარა. ფეერვერკით, ტორტის გაჭრით, ღონისძიების განმავლობაში ჩვენ ცენტრის რამდენიმე კაბინეტი მოვიარეთ და ყველაზე დიდი ინტერესი მაინც ტაილანდური მასაჟისტვის განკუთვნილმა ლოკაციამ გამოიწვია. ეს არის ტაილანდური მასაჟის კაბინეტი და იქიდან გამომდინარე, რომ ჟურნალისტის პროფესია არის ერთ-ერთი უმძიმეს, ფსიქოლოგიურად ძალიან მძიმე პროფესია და იმისთვის, რომ განიტვირთო, პერიოდულად უნდა გაიკეთო მასაჟი. ტაილანდური მასაჟი არის განტვირთვის საუკეთესო საშუალება. ყველაზე ჩვენი სამეგობრო უფრო მასაჟისკენ ვართ გადახრილები და ყოველთვის ანუ ძალიან მიყვარს, მე ხშირად ვიკეთებ და ამიტომ მაინტერესებს ყველაზე ძალიან ეს საკითხი. ენთი მედიკალის გახსნა ჩვენებით იყო გაფორმებული. რამდენიმე მოდელმა და ჩვენი გადაცემის ფეშენ ტაიმის წამყვანმა მერსი სულხანიშვილმა დიზაინერ თეო ოთარაშვილის საქორწინო ნამუშევრები წარადგინეს. მაცნობს, რომ გაიხსნა ძალიან საინტერესო ცენტრი და ვაკეთებ მისთვის სპეციალურად, ძალიან სპონტანურად, ძალიან მოკლე დროში, ფაქტიურად ერთი დღე მქონდა მოსამზადებელი პერიოდი ჩვენებას და აი თეო ოთარაშვილის კოსტიუმები გამომაქვს დღეს. ესთეტიკური ცენტრები, სილამაზის სალონები, მოკლედ დაწესებულებები, რომლებიც ადამიანის სილამაზეზე ზრუნავენ, რატომღაც მხოლოდ ქალბატონებთან ასოცირდება. არადა მათი სტუმრები ძალიან ხშირად მამაკაცებიც არიან. თუმცა საქართველოში ამ ფაქტს ძლიერი სქესის ბევრი წარმომადგენელი მალავს. რატომ ეს ცალკე კითხვაა, რომელსაც ყველა თავისებურ პასუხს სცემს. თუმცა გარეგნობაზე ზრუნვა, რომ სირცხვილი არ არის, ეს 21 საუკუნეში მგონი ყველასთვის ნათელია. კაცები თურმე დადიან, მაგრამ მალავენ. ანუ ჩხილებსაც, მანიკიურსაც იკეთებენ და ზოგადად მასაჟები უყვართ ძალიან, მაგრამ იცი როგორ შუმათ მოდიან, რომ აი არავინ რო არ გაიგოს, აი ქალები რო არ არის, აი მაშინ მოვლენ, აი რატომ მალავენ, არ ვიცი. მე მგონი მოხშირდა ის მამაკაცები, რომლებიც ასე ვთქვათ პედიკურს იკეთებენ დიდი სიამოვნებით სალონებში. რატომაც არა, ერთგვარი თავის მოვლა არის, ღიმის მოვლა არა წენდათ, არ ჩამხოლოდ. ჩემთვის ძალიან მიღებულია, რა თქმა უნდა, ყველა მამაკაცი უნდა იყოს მოწესრიგებული.
დერმატოლოგის, ენდოკრინოლოგის, მამოლოგის კონსულტაცია, თითქმის ყველა ტიპის მასაჟი, გახალგაზრდავების და მრავალი სხვა პროცედურა. ენთიმედიკალში თქვენ სილამაზეზე პროფესიონალი ექიმები ზრუნავენ. ასე რომ შარდავას 35-37, კარგად დაიმახსოვრეთ ეს მისამართი. თბილისის ესთეტიკური ცენტრების რიცხვს კიდევ ერთი ენთიმედიკალი შეემატა.